Maschwelli Navi unda Taigo Titanikstan, შემდეგ რეგულაციებით, ну, ბევრი კამათის შედეგად შეცვალეს გადაწყვეტილება და 48 დაამტკიცეს საბოლოო ჯამში კი ტიტანიკმა მხოლოდ 20 მაშველი ნავი წაიღო თავისი გემბანებით, იმიტომ რომ ყოველას ქონდა იმის ილუზია, გაფეტიშებული იყო, მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ჩაუძირავი გემი და მაშველი ნავების საჭიროება არ იდგა. აი სწორედ ამანაც შეუშალა ხელი შემდეგ ყველაფერ იმას, ან მგზავრების გადარჩენას, მაგრამ მესამედი გადარჩა ფაქტობრივად მგზავრების იმიტომ რომ მხოლოდ 20 ნავი იყო. ახლა გეტყვით თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ესე იგი დაუბრუნდეთ უკან 17 წლით უკან, ესე იგი 1912 წლის 10 აპრილს ტიტანიკი საუთემპტონიდან შერბურგში გაემართა ჯერ მგზავრობის დასამატებლად, შემდეგ შეიარა კვინსთაუნში, ანუ ირლანდიაში და მერე გაუდგა გზას დასავლეთისკენ, სადაც საბოლოო დანიშნულება იყო ნიუ-იორკი. 15 აპრილის ღამეს 11 საათსა და 40 წუთზე გემის ანძაზე მეთვალყურებმა შენიშნეს აისბერგი და გადაცეს კაპიტნის ბოგას. აი ეს ნაწილი არის კაპიტნის ბოგა, სადაც პირველმა ოფიცერმა უილიამ მაკმასტერ მორდოკმა გაზანება, რომ საჭემი ატრებდათ მარჯვნივ და გემი მოუხვევდა მარცხნივ, რომ ამით აეც ლებინათ აისბერგთან დაჯახება, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. მინანდა და რადგანაც ტიტანიკი მაქსიმალური სიჩქარით მიცურავდა და იგი აუცილებლად შეეჯახებოდა აისბერგს. 37 წამის შემდეგ, როგორც კი აისბერგი დაინახეს, ტიტანიკი დაეჯახა აისბერგს და კაპიტნის ბრძანებით ჯერ დაიწყეს ქალებისა და ბავშვების ჩასმა, თუმცა ამის გაკვირვებითაც კი მესამე კლასის მგზავრების უმეტესობა მაინც იყო განცერული. შეიძლება ისიც ითქვას, რომ გაფრთხილებულები იყვნენ აისბერგის შესახებ, 6 შეტყობინება შევიდა ტიტანიკზე ამის გამო, მაგრამ ბევრი კიდევ ვერ შევიდა, იმიტომ რომ ტიტანიკზე მყოფი მგზავრები მოკითხვის შეტყობინებებს აგზავნიდნენ თავიანთ ნათესავებთან ნიუ-იორკში, პირველი კლასის მგზავრებზეა რა თქმა უნდა საუბარი და ხშირად იბლოკებოდა ეს აისბერგების
შეტყობინება. თუ ყველა მიცოდა რომ ტიტანიკი მიცურავდა აისბერგებით გადატვირთულ წყალში და ამას ყურადღებას არ აქცევდნენ. სხვადასხვა სხვადასხვა კაიუტამ სხვადასხვანაირად იგრძნო დარტყმა. რა თქმა უნდა, ვინც მარჯვენა მხარეს იყო, გემის მარჯვენა მხარეს, იმათ უფრო მეტად იგრძნეს და პირველი კლასის საზოგადოება აისბერგი არ შეხებია და უფრო მხოლოდ სუბუკი ყევა იგრძნეს და გაუკვირდათ რაში იყო საქმე. ეს არის გემის აგებულება და ნახოთ, აი ეს მწვანე ზოლები რაც ჩანს, ეს არის ზუსტად ის ადგილები, სადაც აისბერგმა გაჭრა, გაჰკრა ტიტანიკს. ეს არის ყველაფერი წყლის ქვეშ, ანუ water line-ის ქვეშ, ეს არის წითელი ხაზი, რომელიც ნიშნავს წყლის ზოლს, აი ეს წითელი ხაზის ზემოთ, აი ეს არის წყლის ზოლი. და ეს წითელი ხაზები კი ნიშნავს წყალგაუმტარ სარქველებს, ანუ თომას ენდრიუსმა ტიტანიკი დააპროექტა 16 განაყოფით და 16 წყალგაუმტარელი სარქველი დაადომას, რაც ნიშნავდა შემდეგს, რომ 67 მეტრზე გაიჭრა ტიტანიკი სხვადასხვა ადგილას და წყალი გადადიოდა ერთიდან მეორეში და აი ესე. აქ ეს სარქველები ყველა უცებ აივსო. ეს სარქველები უკვე რიგრიგობით. რაც იმას ნიშნავდა, რომ ტიტანიკს შეეძლო ხუთი დატბორილი სარქველით, ხუთი დატბორილი დანაყოფით, ნებისმიერი ხუთი დატბორილი დანაყოფით ცურვა, ოღონდ თუ კი მე 6 არ დაიტბორება, იმიტომ რომ 6 უკვე ძალიან დიდი წნევა იყო და ის აუცილებლად ჩაიწრებდა და ჩაიტანდა გემს. თავიდან გემი ნელა იძირებოდა, რა თქმა უნდა, იმის ილუზიას, რომ თითქოს არაფერი საფრთხე არ იყო და აქედან არც ჩქარობდნენ ნავში ჩასხდომას და ნავი, რომელიც გათვლილი იყო დაახლოებით 55 ადამიანზე, 12 კაცი ჩაჯდა ნავში, ისიც დროებით, რომ ალბათ დაუბრუნდებით ეს სასწავლო განგაშიაო და არ გვეუბნებიანო რა ხდებოდაო. ანუ პირველი კლასის მგზავრები ძალიან გაფეთიშებული იყვნენ ამ ხრივას, ხოლო როგორც კი იყო დაინახეს, რომ გემბანი პირველი გემბანი გაუჩინარდა, მაშინ დაიწყო პანიკა. დაიწყეს სასიგნალო რაკეტების გაშვება, რამაც სხვადასხვა რამდენიმე გემი, რომელიც იმ ტერიტორიაზე შორს, მაგრამ მაინც პატრულირებდა, ხო? ეგონათ, რომ ტიტანიკი აჰა, ზეიმობენ და არიან ძალიან კარგ მდგომარეობაშიო. ახლა გრაფიკაზე ვხედავთ უკვე ბოლო ნაწილს. ტიტანიკი მესამე და მეოთხე საკუმურებს შორის გადაიხსნა შუაზე. ქვედა ნაწილმა ჩაითრია უკანა ნაწილი, ანუ ცხვირმა ჩაითრია უკანა ნაწილი, შემდეგ ცხვირი მოწყდა და კუდი ასე თქვა დარჩა ჰაერში. ვინაიდან რადგანაც ცხვირი იყო მჭრელი, იგი ჩასრიალდა ოკეანეში 5 წუთში დაახლოებით და დაეჯახა, დაენარცხა ასე თქვა ფსკერზე. და ვინაიდან რადგანაც ჩასრიალდა, იგი ნაკლებად დაზიანდა. რაც შეეხება უკანა ნაწილს, იგი გასწორდა და შემდეგ ჩაეშვა ოკეანეში და ვინაიდან რადგანაც მას ღია ჰქონდა ქვედა ნაწილი, წყლის ტალღა შეაღწია და დაგლიჯა. კედლები დაუგლიჯა და შესაბამისად უკანა ნაწილისგან ფაქტობრივად აწყობილი კონსტრუქცია თითქმის არ დარჩა, მხოლოდ მეცნიერები ცნობენ მას და ანუ ცნობენ რომელი რა დეტალია. 2 საათი და 40 წუთი მოანდომა ტიტანიკმა ჩაძირვას, ანუ 2 საათი და 40 წუთი იგი კვლავ იყო წყლის ზედაპირზე. მეორე ნაწილი ვინაიდან რადგანაც მას წყლის ტალღა შეეხო, ტრიალ-ტრიალი ჩავიდა და იქნევდა ამ სხვადასხვა ნაწილებს და შესაბამისად უფრო მეტად დაზიანდა და დაახლოებით რამდენიმე 10 კილომეტრის რადიუსის მასშტაბით არის მოფენილი ეს სხვადასხვა ნამტვრევი. აქ ჩანს ტიტანიკი როგორ გამოიყურება დღეს. ანუ ეს არის გემის პირველი ნაწილი, რომელიც უკეთესად არის შემონახული. ეს არის ახალი კადრები 2018 წელს გადაღებული, დაასკანერეს ტიტანიკი. ეს არის პირველი ნაწილი, აი ეს არის მეორე ნაწილი. ფაქტობრივად ვერ ვიცნობთ. და შეტრიალებულია თან დაახლოებით 3 კილომეტრი ამათ შორის დაშორება. ეს არის გემის ცხვირი, როგორც ჩანს. და იმასაც გეტყვით, რომ 1985 წლამდე ჩვენ არ ვიცოდით რეალურად ტიტანიკი შუაზე იყო გადატეხილი თუ არა. ვინაიდან და რადგანაც ჩატარებული გამოძიების მიხედვით არსად ოქში არ ჩაწერეს, რომ ტიტანიკი შუაზე გადადგა. ამაში ამბობ ადანაშაულებენ White Star-საც, იმ კომპანიასაც, რომელმაც ეს გემი გამოუშვა, იმიტომ რომ ჩვენების საწინააღმდეგო ძალიან ბევრმა მგზავრმა მისცა ჩვენება, რომ მათ დაინახეს, ჯერ გაიგონეს დიდი ხმა, უზარ რაღაც შემზარავი გრუხუნი და შემდეგ დაინახეს როგორ გადაიხსნა გემი შუაზე. ოღონდ ეს ადგილი ამოიღეს ოქმის შედგენისას, ვინაიდან რადგანაც არ უნდათ მეტად კიდე ჩირგი მოეცხოთ კომპანიისთვის. შემდეგ კიდე 20-მდე ექსპედიცია განხორციელდა ტიტანიკზე მთელი ამ ხნის განმავლობაში და ბოლო ექსპედიციის შედეგად დადასტურდა ძალიან ბევრი რამ. და ახლა განვიხილოთ უკვე საბოლოო ჯამში რამდენად იყო დამნაშავე გემის ეკიპაჟი ამისთვის და ასე შემდეგ. მოკლედ დავიწყოთ ამით. 1912 წლის 14 აპრილის ღამეს ცა იყო აბსოლუტურად სუფთა, ზღვა იყო აბსოლუტურად გაკრიალებული, არანაირი ტალღა იყო და ამან განაპირობა ძალიან ცუდი რამ. თვარი არ იყო სხვათაშორის მარტო ვარსკვლავიანი ცა იყო. თვარი შუქია, არ ეცემოდა აისბერგს და აისბერგის ნაცვლად ჩანდა უბრალოდ შავი სიცარიელე. სწორედ ამიტომ გაუჭირდათ დამნახველებს აისბერგის დანახვა და შესაბამისად ერთ-ერთი მიზეზი ეს გახდა დაგვიანებული შეტყობინების. მეორე, სიჩქარე 22.5 კვანძი. ტიტანიკს ჰქონდა 23
კვანძი მაქსიმალური სიჩქარე, თითქმის მაქსიმალური სიჩქარეთ მიდიოდა და კაპიტანი დარწმუნებული იყო, რომ ეს ნორმა იყო, იმიტომ რომ კანონიდან გადაცდომა ეს არ იყო. ამ უფრო შეიძლება ითქვას, რომ მაშინ ეს დიდი ლაინერები ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს რეკორდების მოხსნაში, ვინ უფრო მეტ სიჩქარეს დააფიქსირებდა. აქედან გამომდინარე, ამაში რამე განსაკუთრებული და უცხო არ იყო, სხვა გემებიც ამ სიჩქარით დაქრობდნენ იმ დროს. და კიდევ რკინის დამჭერების, 3 მილიონი რკინის დამჭერისგან იყო ტიტანიკი აწყობილი, ეს არის იმდროინდელი მეთოდი, დაახლოებით ასე არის აწყობილი. Eiffelis Koschki da im Drohendeli Schönebebi, da varaudveben imas rom rotsesa Eisbergi amas daejaxa, kedels daejaxa, ramdenime atheulobit es rkinis damtjari amotsvida, magram rogorts ki rogorts History Channel-is dokumenturi filmdan aris tsnobili, chaatares simulatsia daakhlobit imave asakis mkone rkinis konstruktsiaze da nakhes rom kholod damtjarebi moqanqalda an mozura ramdenime. Ase massobriva damtjarebi aramotsvida Eisbergtan shejaxebisas. Anu akidan gamomdinare mtkitseba imisa ro Titanic-i tsudadi იყო. მეორე ხარისხოვანი მასალით იყო ნაშენები, არის უსაფუძვლო, ნუ ასე ამტკიცებენ ყოველ შემთხვევაში. მაშველი ნავები 64-ის ნაცვლად 20. რატომ მოხდა ასე? იმიტომ რომ მაშინდელი რეგულაციით კანონი არ არეგულირებდა, არ აწესებდა აუცილებელს არხდიდა რომ მაქსიმალური რაოდენობა ყოფილიყო მაშველების. თან კიდე დავუმატოთ ამას ის დეტალიც რომ ეს 20 მაშველი ნავი გამოყენებული უნდა ყოფილიყო არა მგზავრების გადასარჩენად, არამედ მგზავრების მეორე მაშველ გემზე გადასაყვანად, ვინაიდან რადგანაც მაშინ უკვე არსებობდა მორზეს ამბანი, არსებობდა ტელეგრაფი და ამის მეშვეობით დაუკავშირდებოდნენ რომელიმე გემს, მოვიდოდა და გადაიყვანდნენ. მაგრამ რა მოხდა? 1 საათის დაგვიანებით, ტიტანიკი რომ ჩაიძირა, 1 საათის დაგვიანებით მოვიდა გემი კარპატია, ანუ დაახლოებით საათი საათნახევრის განმავლობაში მგზავრები იყინებოდნენ წყალში. 4 გრადუსი იყო დაახლოებით წყლის დონე, ეს იყო ატლანტის ოკეანის შუაგული, კიდევ კარგი არ იყო ტალღები, თორემ გაცილებით მეტი ადამიანი დაიღუპებოდა. გადარჩა დაახლოებით 700 მგზავრი, 7 ადამიანი ამოიყვანეს წყლიდან, აქედან სამი ჰიპოთერმიით გარდაიცვალა. შემდეგ მოგე ასეთი შემზარავია არის მისი სტატისტიკა და ბოლოს წყალგაუმტარი სარქველები, იგივე კედლები, რომელიც უკვე გაჩვენეთ. ეს ამან ტიტანიკი კი არ დაღუპა, ამან ტიტანიკი გადაარჩინა რაღაც დონეზე, შეგვიძლია ვთქვათ, ვინაიდან და რადგანაც ამეთი მეშვეობით ტიტანიკი კიდევ დიდხანს დარჩა, ასე ვთქვათ, ზედაპირზე, წყლის ზედაპირზე, იმიტომ რომ ნელ-ნელა ივსებოდა. კიდევ ტიტანიკს არ დაემართა ის, რაც დაემართა 1915 წელს გემ ლუზიტანიას, რომელიც დაახლოებით 30 წუთში ჩაიძირა, იმიტომ რომ გვერდზე გადატრიალდა და ხალხიც ბევრი დაიღუპა და შესაბამისად ნავებიც ვერ გამოიყენეს. აქედან გამომდინარე, ტიტანიკი მასთან შედარებით გაცილებით აკურატულად ჩაიძირა. ორივე მხარიდან გადიოდა ეს მაშველი ნავები. რა თქმა უნდა, გემზე იყო პანიკა და უამრავი შეცდომა იყო დაშვებული. ყოველ შემთხვევაში ის რომ კონსტრუქცია იყო ცუდად აგებული, ამას ნამდვილად ვერ ეტყვით, ვინაიდან სწორედ ამ კონსტრუქციამ გაუხანგრძლივა ტიტანიკს ზედაპირზე დარჩენის შესაძლებლობა. ყველა საინტერესო ამბის ნახავად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და ასევე კომენტარებში არ დაგავიწყდეთ დაწეროთ კიდევ რა თემაზე გავაკეთო ვიდეო.